ავი დავეკვირა და ჩვენ ისე თქვენთან ერთად ვართ. მოგესალმებით, ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად. ეს მიკროფონი ჩართულია. მე ვიკა ვარ. ჩვენთან ერთად კი მარია, საღამოშვიდობისა და გილოცავთ. ვიკა, ჩვენს ოჯახებში ყველასთან შემოვიდა აღდგომა. ეს ბრწყინვალე დღესასწაული ყოველთვის კარგია, ყველა ემზადება. შენს ოჯახში როგორ იყო? მარია, მეც მემზადებოდი, რა თქმა უნდა, და მომივიდნენ სტუმრები და ძალიან კარგად აღვნიშნეთ ეს დღესასწაული და ძალიან ვიხალისეთ. ვიკა, მოდი გადაცემა ჩვენი ანონსით დავიწყო და გავაცხოთ ჩვენს მაყურებელს ჩვენი ტრადიციული რუბრიკები. ესენია ვიზიტი, ჩემი თანატოლი. ლიკა გირჩევს სპორტის სიახლეები, ფერადი ამბები, ფოკუსი, ჩემი თანატოლი და სათამაშოები. და რაც მთავარია, ვიკა, ეს ჩვენმა თანაწამყვანებმა მოამზადეს. მარია, ახლა დროა გადავინაცვლოთ ვიზიტში მარიამთან ერთად. სტომარს კი თავად მარიამი გაგვაცნობს. ეს არის ვიზიტი. მე მარიამი ვარ. გამარჯობა. დღეს ჩემი ვიზიტი შედგება სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სასოფლო მეურნეობათა შერჩევითი გამოკითხვის კოორდინატორთან ნინო სიმონიშვილთან. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობთ, რომ ჩემთან ერთად ხართ. მადლობა თქვენც. მითხარით, ემოციური ხართ და განათება კამერები რამდენად მოქმედებს თქვენზე? არც ისე. ემოციური ვარ, მაგრამ შიშარა არ ვარ. სიმართლე რომ გითხრათ, მე ძალიან ემოციური ვარ, მაგრამ განათება და კამერები ჩემთვის სირთულეს უკვე აღარ წარმოადგენს. არც ჩემთვის. ამ გადასახედიდან როგორ გახსენდებათ თქვენი ბავშვობა? ურთიერთობა უფროსებთან, თანატოლებთან, რითი იყო ეს ყველაფერი დასამახსოვრებელი? ამ გადასახედიდან რომ უყურებ ჩემს ბავშვობას, ყველაფერი ძალიან კარგად მახსენდება. თუკი რაიმე კარგი არსებობს ჩემში, ეს მოდის ბავშვობიდან. არ მიჭირდა არც თანატოლებთან ურთიერთობა, არც უფროსებთან ურთიერთობა. ვიყავი ძალიან კომუნიკაბელური და ეს დღემდე მომყვება. ძალკე ბავშვი იყავი. ძალიან. ბაღში თუ დადიოდით და ყველაზე მეტად რის გეშინოდათ? არ მეშინოდა. უშიშარი ბავშვი ვიყავი, ძალიან მიყვარდა ხეებზე ძრომიალიც. მე ძალიან პატარა მივედი ბაღში, მხოლოდ 3 წლის ვიყავი და სიმართლე რომ გითხრათ, არც მე არ მეშინოდა არაფრის. კინოში თუ დადიოდით და დედა გეჩხუბებოდათ ხოლმე? კინოში დავდიოდი, იმიტომ რომ ჩვენს დროს, მე როცა თქვენი ასაკის ვიყავი, არ იყო ამდენი არც ინტერნეტი, არც ესეთი კარგი ფილმები და უშუალოდ ჩვენთვის საინტერესო ფილმები არ ქონდა სახლში, ამიტომ აუცილებლობა იყო იმისი, რომ გვევლო კინოებში. და სიმართლე გითხრა, არც ერთ კინოს არ ვაცდენდი ახალი გამოსული ფილმი, როცა იყო და ყოველთვის დავდიოდი, არ მიკრცალავდნენ. პრანჭია გოგო იყავით და ბევრ ბირს მოსწონდით. პრანჭიაობა მიყვარდა. დიახ, მოწონებით ალბათ მოვწონდი. ეს ძალიან სასიამოვნოა, მგონი. ძალიან. კარგი გრძნობაა, როგორც როცა ვიღაცას მოწონხარ. დედაბაზე თუ ოცნებობდით? ძალიან. ყოველთვის მიყვარდა უფროსები წასულიყვნენ, რომ შემდგარიყავი მაღალ ქუსლებზე, ჩამეცვა დიდი ტანსაცმელი, ანუ მალე გამხდარიყავი დიდი. მეც ერთი სული მაქვს, როდის გავხდები დიდი, როდის მექნება სამსახური, მანქანა და ასე შემდეგ. ძალიან კარგი სურვილებია და უნდა აგიხდეს უეჭველად ეგ სურვილები. ხართ თუ არა ისეთი, როგორიც გინდოდათ, რომ ყოფილიყავით? თითქმის ვარ, მაგრამ შეიძლებოდა უფრო მეტის მიღწევა კიდევ. თქვენი მთავარი თვისება რა სხვებისაგან გამოგარჩევთ? ჩემი მთავარი თვისება არის ძალიან ადვილად ვამყარებ ადამიანებთან კონტაქტს. ვცდილობ, რომ ისინიც ადვილად შემოვიდნენ ჩემში და მეყვარს საერთოდ თბილი ურთიერთობა მეყვარს ადამიანებთან დამოკიდებულებაში. ეს ნამდვილად კარგი თვისებაა. როგორ აირჩიეთ პროფესია? პროფესია ვირჩიე შემთხვევით. იმიტომ რომ ბავშვობაში ხომ მეც ძალიან ბევრი ოცნებებია ხარ, მინდოდა ექიმი ყოფილიყავი ხან, იურისტი ხან, უცხოენების სპეციალისტი და მე აღმოვაჩინე რომ შემეძლო ეს საქმეც მეკეთებინა და არ ნანობ.
მოგწონთ თქვენი საქმე, რასაც დღეს აკეთებ? თუ ხანდახან მოსაბეზრებელია. არ, არც ერთი საქმე არ უნდა გბეზრდებოდეს, რასაც უნდა აკეთებდე, იმას გულით უნდა აკეთებდე. რამდენად რთულია თქვენი საქმიანობა? რთული არის, მაგრამ შეუძლებელი არაფერია. თუ კი მოინდომებ, ყველაფერს შეძლებ. კი, რა თქმა უნდა. მოდით გაგოცანით თქვენი ოჯახის პატარა წევრები და როგორი ურთიერთობა გაქვთ მათთან? ჩემს ოჯახში ამჟამად პატარა წევრები ძალიან პაწაწინები არ არიან, მაგრამ უკვე ზრდასრულები, ორი ჩემი ქალიშვილი უკვე 29-30 წლის გოგონები არიან. ამჟამად კი მყავს ორი შვილობილი, 12 და 14 წლის. ისინი ბიჭები არიან. ხანცელქები არიან, მოუსვენებები, ჩვეულებრივები. იმათანაც ადვილად ვამყარებ ურთიერთობას. როგორ ხვდებით აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს? ვისთან ერთად და რაიმე განსაკუთრებული ტრადიცია ხომ არ გაქვთ? ჩვეულებრივად ალბათ როგორც ყველა, იღებება კვერცხები, ცხვება საღდგომო პასკები და ის აუცილებელი რიტუალები, რაც ტრადიციულად მოდის ძველი ხალხისგან და შეხვდებით ჩვეულებრივად ოჯახში. შემდეგ ალბათ ვნახავთ, მოვინახულებთ საფლავებს და ასე. თქვენ თვითონ აკეთებთ? კი. მე თვითონ ვღება უკვერცხებს, მე თვითონ გამოვაცხობ იმ საღდგომო პასკებს და ასე დავხვდები სტუმრებს. ახლა კი თქვენ შეგიძლიათ მკითხოთ. პროფესიით ვინ გინდა რომ გამოხვიდე? პროფესიით მინდა გამოვიდე ჟურნალისტი. ჟურნალისტი, წარმატებული ჟურნალისტი იქნები, იმედი მაქვს. ერთ კითხვასაც გეტყვი. აი, რა არის ისეთი, რასაც ეხლა ყველაზე მეტად გიკრძალავენ და შენ რომ იქნები დედიკო და არ აუკრძალავ იმას შენ შვილს? თუ არის ასეთი რაიმე? სიმართლე რომ გამახსოვრდება. სიმართლე რომ გითხრათ, არაფერს არ მიკრძალავენ ჩემი მშობლები, რადგან ისეც არაფერს არ ვაშავებ, რომ რამე ამიკრძალონ და მე რომ დიდი გავიზრდები და შვილი მეყოლება, თუ რამეს დააშავებს, ალბათ აუკრძალავ რამეს, თუ არა და არა. ზუსტად ასეთი წარმოდგენის ვიყავი, გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. და ბოლოს, რას გვისურვებთ? წარმატებებს, როგორც პირად, ასევე შენს მომავალ კარიერულ და პროფესიულ საქმიანობაში. კარგი გოგონა ყოფილიყავი, უფალი გფარავდეს და ბედნიერ აღდგომას გისურვებთ. გმადლობთ, რომ იყავით ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენც. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩემი ვიზიტი შედგა სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სასოფლო მეურნეობათა შერჩევითი გამოკითხვის კოორდინატორთან, ნინო სიმონიშვილთან. მაყურებას კი ორი კვირით დავემშვიდობები. ნახვამდის. გრძელდება ჩვენი გამოშვება და შემდეგი რუბრიკა ეს არის ჩემი თანატოლი, რომელიც გიგი მოამზადა. ამჯერად გიგი ნიჭიერ მუსიკოს მარიამ ღლიღვაშვილს გაგვაცნობს. ისე მარიამ რამდენი ნიჭიერი მუსიკოსი თანატოლი ყავს და ასევე რაღაც ცივი ადამიანებადა. მარიამ, მე მგონი ცუდი არ იქნება, რომ ვიზიტში ჩვენ პატარ ჟურნალისტებისა თანაწამყვანების ბიოგრაფიას გავეცნობით და უფრო მეტად გავიცნობთ. რა თქმა უნდა ვიკა, რადგან მათ უფრო ახლოდან გავიცნობთ, რადგან მათ რუბრიკაში არ ჩანს ისე როგორც მათი ცხოვრება და ჩვენ გავიგებთ. მე მომწონს ვიკა ეს აზრი. კარგია ვიკა, რომ ასევე ეს რუბრიკა ყველამ შეიყვარა, ჩემი თანატოლი, და მოუთმელად ელოდებიან მაყურებლები. მოგესალმებით, ეს არის ჩემი თანატოლი, მე გიგი ვარ. დღეს ჩემი თანატოლი წარმოგიდგენთ გურჯაანის სამუსიკო სკოლის საფორტეპიანო განყოფილების მე-4 კლასის მოსწავლეს მარიამ ღლიღვაშვილის. მარიამი არის კონკურს ფესტივალის დიპლომატი და მას აგრეთვე სხვა წარმატებებიც აქვს. მარიამი ახლა ჩემთან არის და იგი თავად მოგვეყვება ამ და სხვა წარმატებების შესახებ. მოგესალმები, მარიამ. ხომ არ ღილავ? ცოტა.
იცი ჩემ განაცაიღეს ინტერვიუ და მე სუჯეკი მაქს კამზე და ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ დამჯერე სანერვიულო არაფერი არ არის. მარია, ახლა მოგვიყვევი შენი წარმატებების შესახებ. ჯერ დავიწყოთ კონკურს ფესტივალით მომავლის ვარსკვლავი. კმაყოფილი ხარ თუ არა შენი გამოსვლით და ცნობილი ხომ არ არის შედეგები? ჩემი გამოსვლით კმაყოფილი ვარ, შედეგები ჯერ არ არის ცნობილი. მარიამ, შენ ხარ პირველი, ვინც შენს ასაკში სიმფონიურ ორკესტრთან ერთად დაუკარა. რამდენად წარმატებული იყო შენი გამოსვლა და რა შეასრულე? დიახ, მე ვარ დღემდე ერთადერთი მოსწავლე გურჯაანის რაიონიდან, რომელმაც დაუკრა სიმფონიურ ორკესტრთან, მაგრამ ეს არ იყო კონკურსი, ეს იყო კონცერტი, რომელშიც მონაწილეობდნენ თბილისის სამუსიკო სკოლების და ხელოვნების სკოლის ბავშვები. მე შევასრულე სილვანსკის კონცერტი. ვინ დაგეხმარა, რომ ასეთი წარმატებული ხარ? ჩემი მშობლები მეხმარებიან, რომ წარმატებული ვიყო. ვინ არის შენი პედაგოგი? ჩემი პედაგოგი არის ციალა ღლიღვაშვილი. მარია, ხომ არ ფიქრობ, რომ მუსიკალურ ხელოვნებას გაყვედა ხომ არ იქნება შენი მომავალი პროფესია? ჯერ ჩემს პროფესიაზე არ მიფიქრია, მაგრამ მუსიკას ბოლომდე გავყვები. მარია, როგორია შენი უახლესი გეგმები და რას აპირებ მომავალში? მე მონაწილეობას მივიღებ მომავალში ყველა ღონისძიებაში. მახალისებს წარმატებები და ეს დიდ შრომას მოითხოვს და მე ამისთვის მზად ვარ. ვინ არის შენი საყვარელი პიანისტი? თათალი ჩელი. წარმატებებს გისურვებ მარიამ. მე კი ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ეს იყო ჩემი თანატოლი და დღეს ჩემთან ერთად იყო გურჯაანის სამუსიკო სკოლის საფორტეპიანო გაყოფილების მე-4 კლასის მოსწავლე მარიამ ღლიღვაშვილი. ახლა კი დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ბრუნდებით ეთერში და ჩვენ ახლა უნდა გადავინაცვლოთ ზოოპარკში, სადაც თომა და მარიამი გველოდებიან. მოდი ახლა გავიგოთ, თუ რა მოგვიმზადეს ჩვენ პატარა ჟურნალისტებმა. მოგესალმებით, ეს არის ზოოპარკში, მე თომა ვარ. მოგესალმებით, მე მარი ვარ. დღეს გიამბობთ იმის შესახებ, თუ როგორ იზრუნებს უფროსებმა ფრინველებზე იმისათვის, რომ მათ ჭერი ქონოდათ. გაგიკვირდებათ ალბათ, ეს როგორ დარწმუნებული ვარ, ხეზე სახლი თქვენ საგიშენებიათ, ამას კი ხშირად აკეთებენ ბავშვები. ეს სახლი კი რომელზეც ჩვენ უნდა გიამოთ, ხეზე ააშენეს თომა და განა უფროსებისთვის კი არა, ჩიტები ცხოვრობენ იქ. და თანაც განა 1 და 2, ზუსტად 68. სახლი, სადაც 68 ჩიტი და 1 ადამიანი ცხოვრობს, ასე უწოდებენ სახლი ჩიტებისთვის. მშვენიერი გადაწყვეტილება არა ამარი? აქ ადამიანს შეუძლია ბუნებას დაუახლოვდეს და საყვარელ ფრინველებთან ერთად იყოს და მათი ცხოვრება შეისწავლოს. ეს კი ყოლათ არის შესაძლებელი, რადგან ჩიტის ყოველ ბინას ათვალთვალო ღრიჭუ აქვს, საიდანაც შეიძლება თვალყურის დევნა. დღეისათვის სულ ეს იყო. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე. ეს
იყო ზოოპარკი. ჩვენ ახლა გველოდება მარიამი და ვალერი საინტერესო ამბებით. ზოგადად ისინი ზრუნავენ, რომ ჩვენს გარეშე მოამზადონ ეს თემები, ასე რომ ფოკუსი ჩვენს ეთერში. ეთერშია საინტერესო ამბები, გამარჯობა. მოგესალმებით. მე ვალერი ვარ. ეს არის ფოკუსი. მე და მარიამი წარმოგიდგენთ საინტერესო ამბებს. ქაქასე შემგროვებელმა ინდოელებმა ოკეანის მიერ გამარიყული 22 არსება იპოვეს, რომელიც ძალიან წააგავდა ქართველებს. ქართველებს ასტეფოს ლაბორატორიაში გადაიყვანეს გამოსაკვლევად. მსგავსი არსებები მეთევზეებს ადრეც ურახავთ. მინდა ახლა კი მოდი თემას შევცვალოთ და გავიგოთ რამოდენიმე საინტერესო ფაქტი ოქროს შესახებ. თუ იცი როგორ მოხვდა ოქრო დედამიწაზე? ნამდვილად არ ვიცი და ძალიან მაინტერესებს. მინდა გითხრათ, რომ ოქრო დედამიწაზე მკვდარი ვარსკვლავების შეჯახების შედეგად მოხვდა. მიწის ძვრის შემდეგ კი, როგორც ამობენ, ოქროს ნახვა გაცილებით მარტივია, რადგან ამ დროს ისეთი ქვების დანახვაც კი შეიძლება, რომლებიც მიწის სიღრმეშია. სოფლიოში ყველაზე დიდი ოქროს ზოდი კი 179 კილოგრამია და 14 მილიონი ღირს. რაც შეეხება ნობელის პრემიას, მედალი 18 კარატიანია და 175 გრამს იწონის. აქვე იმასაც შეგახსენებთ, რომ ოლიმპიური თამაშების ოქროს მედალი 6 გრამ ოქროს შეიცავს. ოქროს მცირე კვალი მცენარე ევკალიპტუსს ურახავს. მისი დანახვა მხოლოდ რენტგენის საშუალებით არის შესაძლებელი. როგორც შევიტყვეთ, მცირე რაოდენობის ოქროს ადამიანის ორგანიზმი შეიცავს. მე-14 საუკუნემდე კი გადადუღებულ ოქროს და ზურმუხტს დაავადებების სამკურნალოდაც იყენებდნენ. ისეთი ბეჭედიც არსებობს, რომელიც დინოზავრის ძვლის მეტეორის და ოქროს ნაზავია. არ გჯერათ? ასეთი იყო საინტერესო ამბები. ჩვენ ერთმანეთს ორი კვირის შემდეგ შევხვდებით. ნახვამდის. ეს არის მიკროფონი ჩართულია, გადაცემა ბავშვებისთვის და არა მხოლოდ მათთვის. მაგრამ ეს ის გადაცემაა, სადაც ჩვენი თანატოლები ჯოლებენ სხვადასხვა თემაზე და მრავალფეროვან ინფორმაციას ბაწვდიან. ახლა კი მე მინდა ყველაზე პატარა მონაცლის გადაცეთ ჩვენი მიკროფონი. მოგესალმებით. ჩემო პატარა მეგობრებო, დედიკოებო, მამიკოებო, მსმენელებო, მე ნიკავარ. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ წინა გადაცემაში ჩვენთვის მოვაწყეთ მყუდრო ბუდე. დღეს კი მინდა იმის შესახებ გესაუბროთ, თუ როგორ მოვაწყოთ პატარა კუთხე, სადაც ჩვენი საყვარელი წიგნების დათარიელება შევძლებთ. ამისთვის ჩვენ მხოლოდ აღჭირდება პატარა მაგი და სკამი, დიდი ზომის ყუთი, რომელსაც ცხალი იატაკზე დავდგამთ და გამოვიყენებთ წიგნების, ფანქრების, ფურცლების შესანახად. დედიკოებო და მამიკოებო, თქვენ შეგიძლიათ მოგვეხმარო და თვალსაჩინო ადგილებზეც მივამაგროთ საგნების დასახელებები, სხვადასხვა სიტყვები, ასოები, ციფრები და ეს ყველაფერი მხიარულად გავაფორმოთ. აქაც ჩვენი ნამუშევრები უნდა დავივიწყოთ, მაგალითად ნახატები და ასე შევქნათ საცია მომნო ადგილი, სადაც კითხვა და ესო საქმიანობა იქნება. თქვენ კი ეცადეთ, რომ ხშირად წაგვიკითხოთ წიგნები. ახლა კი დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.
თქვენ უყურებთ მიკროფონი ჩართულიას. გადაცემას უძღვებით რიკა და მარიამი. ახლა ფერად ამბებით მოვთ ეთერს, რომელსაც სპორტის სიახლეები დაასრულებს გიორგისთან ერთად. საღამო მშვიდობისა. დღეს ფერად ამბებს მე და ალექსანდრე გაგაცნობთ. საღამო მშვიდობისა. გახდი ევროკავშირის რეპორტიორი ერთი დღით. ასეთია წლევანდელი ფესტივალის თემა, სადაც ახალგაზრდებმა სამწუთიანი ფილმები უნდა გადაიღონ. ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად 25 ასაკის ახალგაზრდებს შეუძლიათ. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო ახორციელებს პროექტ საქართველოს მოხალისე. მოხალისეთა შერჩევა კი კონკურსით მოხდება. მონაწილეობა 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ. ამისათვის კი მათ რეგისტრაცია 17 აპრილამდე უნდა გაიარონ. პედაგოგები საგნობრივ გამოცდას ივლისის დასაწყისში ჩააბარებენ. გამოცდების ჩაბარების სურვილისული 17,000 პედაგოგმა გამოთქვა. ახლა კი საინტერესო ინფორმაცია ფერმერებისთვის. ხელსაწყო, რომლის მეშვეობითაც ფერმერები მოსალოდნელი წვიმის შესახებ 2-3 დღით ადრე შეიტყობენ. ახალციხელმა მოსწავლეებმა ირაკლი კაპანაძემ და კარლო ხუციშვილმა გამოიგონეს. ეს გამოგონება 1000-წლეულის ინოვაციის კონკურსის გამარჯვებული გახდა და ქართველი მოსწავლეები მალე ამერიკაში ნასას კოსმოსურ ცენტრში გაემგზავრებიან. 12 ქართველი მოსწავლე ევროპის მათემატიკური კონფერენციის ფინალში გავიდა. მოსწავლეები ინტელექტუალურ შეჯიბრში მონაწილეობის მისაღებად საბერძნეთში უკვე გაემგზავრნენ. წარმატებები უსურვოთ მათ. ეროვნული გამოცდები სავარაუდოდ 2 ივლისს დაიწყება. რაც შეეხება საგამოცდო ბარათების დარიგებას, მოსწავლეები თავიანთ სკოლებში მიიღებენ. გამოცდების შემდეგ აბიტურიენტები კი რესურს ცენტრებში. აი ასეთი იყო ფერადი ამბები დღეს. ჩვენ ორი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის. ეთერშია სპორტის ამბები გიორგისთან ერთად. გამარჯობა. გურჯაანმა ქართულ ჭიდაობაში საქართველოს ფინალურ ტურს უმასპინძლა. გამარჯვებულმა 4-5 აპრილს ახალციხეში იასპარეზა. დასრულდა 18 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის ელიტ დივიზიონის ნახევარფინალის შეხვედრა. უმცროსმა ბორჯღალოსებმა ირლანდიის ნაკრები დაამარცხეს და ამით ნახევარფინალში გადავიდნენ. სპორტ კომპლექს ოლიმპიკოში წყალბურთელთა შორის საქართველოს ჩემპიონატის პირველი ტური დასრულდა. შეჯიბრი 2002-2003 წელს დაბადებულ შორის გაიმართა. შანხაიში მიმდინარე ფიგურულ სრიალის მსოფლიო ჩემპიონატზე საოცრება მოახდინა 18 წლის რუსმა მოციგურავემ, რომელმაც ყველაზე რთული ელემენტი სამმაგი ასკელი შეასრულა. ის მსოფლიოში მეხუთე მოციგურავეა, რომელმაც გარისკა და ასეთი რთული ნახტომი გააკეთა. 3 მაისს გაიმართება მსოფლიო რბენა. სარბენი ბილიკი საქართველოში იქნება. კახეთში მშურველებს შეგიძლიათ, რომ ინტერნეტი დაგვიკავშირდეთ. ამ დროისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. გაგაგზავნებთ გამოშვებას. ჩვენ კიდევ რამდენიმე საინტერესო რუბრიკა გველოდება. ახლა ჩვენ ყველაზე საინტერესო და სამედიცინო რუბრიკის დროა. ლიკა, გირჩევთ, კიდევ ერთ საინტერესო თემაზე გესაუბრებათ.
მოგესალმებით, ძირფასატელი მაყურებლებო. მე ვიკავარ ჩვენერვიდან ჯანმრთელობას ახედა, რადგან ჯანმრთელობის გარეშე ყველაფერი სარაფერია. დღეს ჩვენი სასაუბრო თემა იქნება დიაბეტი. დიაბეტი ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს პირველი ჭურჭლიდან მეორე ჭურჭელში სიცხეს განასხვავს. ეს მართლაც ასეა. დიაბეტიანი ადამიანის ორგანიზმში სიცხე დიდხანს ვერ ჩერდება. პირის ღრუში მოხვედრის შემდეგ სიცხე სწრაფად გადადის შარდ სადენში და შემდეგ შარდთან ერთად გარეთ გამოიჩინება. შარდი შეიცავს შაქარს, ამიტომ უწოდეს შაქრიანი დიაბეტი. დიაბეტი ენდოკრინული სისტემის დაავადებებს მიეკუთვნება. მისი მიზეზია ჰორმონალური თარღვევა. კუჭქვეშა ჯირკვალ პანკრეასში გამომუშავდება ჰორმონი ინსულინი. პანკრეასი ბანანის ზომის ორგანოა. დიაბეტი თავიდან ფარულად მიმდინარეობს, ამიტომ უწოდეს ფარული პულელი. დიაბეტი ორი ტიპისაა, პირველი და მეორე. განვიხილოთ თითოეული. პირველი ტიპის დიაბეტის დროს ინსულინის აბსოლუტური უკმარისობაა. მეორე ტიპის დიაბეტის დროს ინსულინი არასაკმარისად გამომუშავდება. ორივე ტიპის დიაბეტი სტროს უჯრედები გლუკოზის საჭირო რაოდენობას ვერ იღებენ, ხოლო სისხლში შაქარი აღწევს სახიფათო ზღვარს, რის გამოც ადამიანს ჯანმრთელობა უკვე იწდება. პირველი ტიპის დიაბეტი ხშირად მემკვიდრულია და თეთრკანიანებს ემართება. მეორე ტიპის დიაბეტი ხშირად შეძენილია და ზანგებს და ინდიელებს ემართებათ. რამდენიმე ათეული წლის წინ ადამიანებს დიაბეტი 40 წლის ზევით ემართებოდათ. აქა კი 10 წლის ბავშვებსაც ემართებათ. ანუ დიაბეტი ახალგაზრდა. ხალხს გონია, რომ დიაბეტი გამოწვეულია ზედმეტი შაქრისგან, მაგრამ მეცნიერებმა დაადგინეს, რომ დიაბეტი გამოწვეულია მემკვიდრული გენებით, გარემოს დაბინძურებით და ჭარბი წონით. დიაბეტის ბოლომდე განკურნება შეუძლებელია, მაგრამ თუ არასრულფასოვან საკვებისგან თავს შევიკავებთ, მაშინ ჯანმრთელობა შევინარჩუნებთ. იცით, რატომ გვეშინია დიაბეტის? იმიტომ, რომ მას წყობიდან გამოყავს სიცოცხლის მოტორი. არა დიაბეტი კლავს ადამიანს, არამედ მისი ქართულებები. დიაბეტის გართულებებია გულის ღრუთა დაზიანება, თირკმლის უკმარისობა და პერიფერიული სისხლძარღვების დაზიანება, განსაკუთრებით ქვედა კიდურებში. თუ დიაბეტიანი ადამიანი უცებ შუალაპარაკში გაჩერდა, ოფლი მოუვიდა და უასროდ გავიზიანდა, ესე იგი გლუკოზის ზონე ძალიან ეცემა. ამიტომ მას უნდა დავეხმაროთ, რადგან მას სჭირდება ინსულინი. თუ მას გლუკოზა არ მიეწოდა, შეიძლება კომაში ჩავარდეს. ეს ყველაფერი რომ არ დაგემართოთ, მინდა მოგცეთ რამოდენიმე სასარგებლო რჩევა და ყურადღებით მომისმინეთ. დაიცავით ზომიერი კვება. დილდილობით ისაუსმეთ. სიგარეტის მოწევას თავი დაანებეთ. დღეში 30 წუთი დაუთმეთ ვარჯიშს ან სიარულს. უარყოფითი ემოციები მოიშორეთ. თუ გულკეთის და მუცლის არეში იგრძნობთ, რომ ცხიმი გიგროვდებათ,
ჩაიტარეთ დიაბეტის გამოკვლევები. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ ჩემს გაითვალისწინებთ, დიაბეტი არ დაქემართებათ. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. განვაგრძობთ გამოშვებას. ლიკას რჩევების შემდეგ ჩვენ სალონში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც ჩვენი დისკუსიის მონაწილეები გოლოდებიან. ჩვენ დისკუსიის თემა დღეს ანგარება. ვიკა, როგორ ფიქრობ, რამდენად აქტიურია ეს თემა დღეისათვის? მარიამ, როგორც დანარჩენი სხვა თემა, ძალიან აქტუალური თემაა. რა თქმა უნდა, საინტერესოა და ვფიქრობ, რომ ბევრმა ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს ჩვენი დისკუსიის მონაწილეების აზრი. მარიამ, მე მაინტერესებს, არიან თუ არა შენს გარემოცვაში ერთი ადამიანები, ვინც ანგარებით მეგობრობენ, ან ბოლოთ ანგარებიანები არიან და შენ თუ ყოფილხარ ანგარების მსხვერპლი? პირადად მე არ ყოფილვარ ანგარების მსხვერპლი, რადგან თავიდანვე როგორც ჩვენ ადამიანს ვიცნობ თუ როგორია და არიან სამწუხაროდ დღესდღეობით ჩემს გარშემო ანგარებიანი ადამიანები, თუმცა მათთან ვცდილობ რომ ცოტა შორს დავიჭიროთ თავი. და მარიამ, შენ თვითონ თუ აგირჩევიერ ვინმე ანგარებით? რა თქმა უნდა, არა, ვცდილობ რომ თავის მეგობრულობით და უბრალოებით დავაფასო ეს ადამიანი. საინტერესო თემა გველოდება, ასე რომ ჩვენი დისკუსიის მონაწილეებს მოუსმინოთ. მოგესალმებით. მე თათული ვარ. როგორც ყოველთვის მე და ჩემი მეგობრები ისევ სალონში შევიკრიბეთ. ჩვენ ისევ პრობლემატურ და აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი დღევანდელი თემა კი იქნება ანგარება. როგორც ყველამ ვიცით, ანგარება მავნე ჩვევაა, რომლის დადლევაც რთულია, მაგრამ შესაძლებელი. ჩვენ კი ვეცდებით, რომ ჩვენი აზრები ბოლომდე მოგაწოდოთ. ახლა კი მოდი დავიწყოთ. კრისტინა, შენი აზრით რა არის ანგარება და კონკრეტულ შემთხვევებს თუ იცნობ? ანგარება არის, ჩემი აზრით ანგარება არის, როდესაც ადამიანი ადამიანთან იმიტომ არის კარგად, რომ მისგან უფრო მეტს გამოელის. ეხმარება, მაგრამ არა იმიტომ, რომ ეცოდება, არამედ მისგან უფრო მეტს მოითხოვს. მაგალითად, ზოგიერთი ბავშვი შეძლებული ოჯახის ბავშვებთან უფრო მეგობრობს, რადგან მათგან უფრო მეტს მოელის. ლიკა, შენ რას ფიქრობ, რა არის ანგარება და კონკრეტულ შემთხვევებს იცნობ? ხალხის აზრით ანგარება იგივე ფულია, მაგრამ ბიბლია გვასწავლის, რომ ანგარება იგივე ფულის სიყვარულია, რაც ადამიანს გამდიდრებისკენ უბიძგებს. ანგარების კონკრეტული შემთხვევებია ფული ციხიდან დამნაშავის გამოშვება, სკოლაში კარგი ნიშნის ბავშვისთვის კარგი ნიშნის დაწერა, ბოროტი ექიმისგან ფულის გამოძალვა და კიდე მრავალი სხვა. იცით რა მოსდევს ფულის ასეთ სიყვარულს? ადამიანი მდიდრდება და მდიდარ სხამები არ წინავს, რადგან თავისი ქონება არ მოპარონ. მეც ყველას დაგეთანხმებით, ანგარება მავნე თვისებაა, როდესაც გამორჩენის მიზეზით იქცევი ასე თუ ისე. ჩემ დასაბედნიეროდ, ჩემს გარშემო ანგარებით შეპყრობილი ადამიანები არ არიან, მაგრამ საზოგადოებაში ასეთი ადამიანები ბევრია. კრისტინა, შენი აზრით, რატომ უჩნდება ადამიანს ეს გრძნობა? ჩემი აზრით ეს გრძნობა უჩნდებათ ამბიციურ ადამიანებს, მათ, ვისაც განდიდების მანია აწუხებს. უნდათ ყველაზე გამორჩეულები და მატერიალურად ძლიერები იყვნენ. ეს რომ არ გამოდით, შემდეგ ხდებიან ანგარებიანები. ცდილობენ ამას სხვადასხვა არაკანონიერი გზით მიაღწიონ. ლიკა, შენ რას ფიქრობ, რატომ უჩნდება ადამიანს ეს გრძნობა? ეს გრძნობა ადამიანს იმიტომ უჩნდება, რომ ამ დღეს ან უსარგებელს ნახულობს. აი რა არის ცდუნება. ვინ არის სურვებდა ბევრი ფული ქონებოდა, ძნელია უარი თქვა უპატიესმა შემოსავლებზე, როცა შანსი გაქვს. ზოგი კი ანგარებას მხარს უჭერს და ამტკიცებს კიდევაც. თუ ანგარება არ გექნება, როგორ უნდა იშაო პურის ფული, როგორ უნდა შეიტანო ოჯახში ფული და შემდეგ ანგარებით ნაპოვი ფულით ნაყიდ პულს კი არ დაღეჭავს, ქვას დაღეჭავს. პატიოსანი ადამიანი კი სულ სხვა, მას აქვს წმინდა ზნეობა და დიდი ღირსება.
პატიოსანი ადამიანი მუთან პატიოსნების წნეხშია. მოვადრო და ასეთ ადამიანს, ასეთი ადამიანი ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევს. ეს გრძნობა პირველ რიგში, როგორც თქვენ თვით, ნამდვილად ასეთი მიზეზებით შეიძლება იყოს და ერთ-ერთი შეიძლება იყოს არასწორი აღზრდა. როდესაც ბავშვს უნერგავთ ანგარებას, გარდა ამისა შეიძლება ეს გრძნობა შურისგან გაუჩნდეს, ან კიდევ ბევრი სხვა ამბიციებისგან, როგორც ქრისტინამ თქვა. ქრისტინა, შენი აზრით, რა შედეგამდე შეიძლება მიიყონოს ადამიანი ანგარება? ადამიანი ანგარება შეიძლება ძალიან ცუდ შედეგამდე მიიყონოს, როგორიცაა შური უმეგობრო დარჩენა. შემდეგ ეს ადამიანები ბოროტდებიან. შერასმეთქვი, ლიკა, რა შედეგამდე შეიძლება მიიყონოს ანგარება ადამიანი? მსოფლიოში ანგარება ბატონობს კორუფციის სახით. ბოლო სამ წელს კორუფციამ სამჯერ მაღლა აიწია, რატო ალბათ იმიტომ, რომ პატიოსანი ადამიანების დონემ სამჯერ დაბა დაიწია. მე მინდა ერთი ანგარებიანი კაცი აგიღწეროთ. ერთმა კაცმა მოიყვანა დიდ ძალი მოსავალი და იფიქრა, მე წავალ ამ მოსავალს გავყიდი, ვიყიდი ძვირფას ავეჯ, ძვირფას მანქანას, სახლს და მე რაც მომესურვებაო. ასეც მოიქცა, მაგრამ ის დავიწყდა, რომ თავის ღარიბ მეზობლებისთვის ცოტა მოსავალი დაეტოვებინა, რადგან ცოტა რამე მაინც აეღოთ. ან და დახმარებოდა გაჭირვებულებს, ეკლესიაში ერთი ორი სანთელი მაინც დაენთო, არ გააკეთა. ასეთი ადამიანი უფლის თვალში მდიდარია? მდიდარი კი არა, ანგარებიანია. მე მინდა ერთი შემთხვევა გითხრათ. 2010 წელს ჰაიტზე მომხდარმა მიწის რომ რამოდენიმე ათასი კაცი შეიწირა, რატომ შენობები რომ შენდებოდა არ შემოწმეს. ეს ყველაფერი ქრთამით დამთავრდა. მეც ნამდვილად დაგეთანხმებით. რა თქმა უნდა, ანგარებამ შეიძლება ადამიანი მიიყონოს ფსიქოლოგიურ პრობლემებამდე. გარდა ამისა, როგორც ქრისტინამ თქვა, უმეგობროდ დარჩენა შეიძლება ის, როდესაც შეიძლება გააცნობიეროს თავისი შეცდომა, კი არ გამოსწორდეს, უფრო გაბოროტდეს და შეიძლება აი ამ შედეგამდე შეიძლება მიიყონოს ანგარებამ ადამიანი. ქრისტინა, რას ფიქრობ, ანგარებით შეპყრობილი ადამიანი გრძნობს თავის შეცდომას და შეგვიძლია მას რაიმეთი დავეხმაროთ? ზოგი გრძნობს, ზოგი ვერა. ჩემი აზრით, რომელი ადამიანიც ვერ გრძნობს, ის ადამიანი არ უნდა გავრიყოთ. პირიქით, ყველანაირად მხარში უნდა დაუდგეთ, რომ როგორ მე შესძლოს და ამ ცუდი ჩვევას დააღწიოს თავი. შენ როგორ ფიქრობ, ლიკა, როგორ უნდა დავეხმაროთ ანგარებით შეპყრობილ ადამიანს და გრძნობს ის თავის შეცდომას? მე მინდა ანგარებიან ადამიანს რამოდენიმე რჩევით დავეხმარო. არა იღო ქრთამი, არ გამჟღავნო სხვისი საიდუმლო, ვაჟკაცური და შესრულებადი იყოს შენი კიც და არაც. მალევე გადაიხადე, გადასახადი. ნუ დახარჯა იმაზე მეტს, რაც გაქვს. თუ მაინც დახარჯე, მას ვალისაღებას არავინ გიშლის, მაგრამ ხომ იცით, მოვალე მევალეს მსახურიაო. იყავი სამართლიანი. ანგარებიან ადამიანს ჰგონია თავი ყველაზე პატიოსანი. თუ ანგარება ვინმე გაუგო, უხერხულში ჩავარდება ხოლმე. თუ ვერ გაუგო თავის თავს, ეტყვის რა შანსიანი და მოხერხებული ხარო. მე მინდა ასეთ ადამიანს აი ამით დავეხმარო. ერთი დრო არავის შერჩენია, გამონათქვამია ძველი, თუ დრო ცოტა მაღლა აქ იყვადა, სხვასაც შეაშველე ხელი. თუ ის სხვა შენზე წინ წავიდა, ერთ წუთს არ შეგშურდეს მისი გვერდით დაუდე კი შენ შენი იკმარე, არაფერი კი და სხვისი.
ნამდვილად სწორია ის, რაც თქვენ თვით შემომეგობრებო და გეთანხმებით კიდეც, რა ჩვენ ის ვერ გძნობს თავის შეცდომას და შეგვიძლია რომ მას დავეხმაროთ მას. მის თვალწინ გავაკეთოთ სიკეთე უანგაროდ. შეიძლება ამით ბოლომდე ვერ გამოვასწოროთ, მაგრამ იქნებ ცოტათი მაინც მიხვდეს თავის შეცდომას. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ. იმედია მიხვდით, რომ ანგარება ცუდი ჩვევაა. ჩვენ კი ჩვენი სათქმელი ბოლომდე გითხარით. ახლა კი თქვენზეა გადასაწყვეტი, ანგარებას დააღწევთ თავს თუ არა. ახლა კი უნდა დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. ამასობაში კი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ეს იყო გადაცემა მიკროფონი ჩართულია. თქვენთან ერთად ვიყავით ვიკა და მარიამი, ჩვენს პატარა წამყვანებთან ერთად. მადლობთ, რომ ამ დროის განმავლობაში იყავით ჩვენთან ერთად. ასევე მადლობას გიხდით, იმიტომ რომ ასე გულშემატკივრობთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის განმავლობით იყურება შეგიძლიათ მხოლოდ დილის ეთერში და იმედი მაქვს არ დაგავიწყდათ ჩვენი ფეისბუქის გვერდის დალაიქება და შეგიძლიათ, რომ ჩვენი ნებისმიერ გადაცემაზე გააკეთოთ თქვენი კომენტარი, რადგან თქვენი შეფასება ჩვენ ძალიან გვჭირდება. ასევე Facebook გვერდზე ინტერნეტით შეგიძლიათ ჩვენი გადაცემების გარდა ნახოთ სხვადასხვა სიახლეები. ასე რომ, მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.